გამარჯობათ, მე ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ დავაკლონინოთ სურათი Photoshop-ში. ამისთვის საჭიროა გახსნათ იქით ავირჩიოთ ნებისმიერი სურათი. არჩევის შემდეგ აქ გადავდივართ ხელსაწყოებში და ვირჩევთ Patch Tools. როდესაც ავირჩევთ მას, ანუ მონახაზს ვუკეთებთ სურათს. მაგალითად მოვხაზავთ ნებისმიერ ნაწილს, მაგალითად მე მოვხაზავ ახლა თაობს. ცოტა კარგი არ გამომივიდა, მაგრამ თქვენ მოხაზეთ როგორც გინდათ. შემდეგ აქ არჩევისას გამოვა ხელსაწყოები და აქ ვაყენებთ პირველს, ანუ new selections. აქ ვაყენებთ destination და დანარჩენი ისე იყოს როგორც არის. შემდეგ მივიტანთ აქ და ღილაკით წვრილ გადავიტანთ ან ჩვენ მონახაზს ნებისმიერ ადგილას. და გააჩნია როგორი იქნება ამის უკანა ფონი. შეიძლება გაშუქდეს ან პირიქით გამოგდეს. და ასე შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ასევე ბევრი რამის გაკეთება კლონირების დროს. და ასევე სხვა რამის. სულ ეს იყო, დიდი მადლობა.